هاي عمل جبت كامر جوبا كاغو تساني تورني كاشقي وات رام دينك تليس خار اوتس راتوم قادة تسخويته اكس فاكتور شي موسلام اكس فاكتور شي موسلام توم قادة تسخويته روم ارتخلونا ميتسادا اسيامولي با اندامي مني چهدين اساكو تاري تاويسوس ازاتس სცენაზე დგომა ქვია. ექს ფაქტორში ერთხელ უნდა ცადო რა. ყველამ თვითონ ჯერ მაინც უნდა ცადო. გაქვს ამისოდ მონაცემები? ფიქრობ რომ აქვს. ნახოთ. აჰა, კარგი, რას გვიმღერებ? Child in Time, Deep Purple-ის. რაო? რაო? კარგი გვირდა? ურთულესი სიმღერა. ვიცი, დარწმუნებული ხარ? ძალიან რთული სიმღერაა და თავიდან ბოლომდე იმღერებ თუ დაიწყებ და გაჩერდები. შე როგორ ფიქრობ? თუ არ გააჩერებთ იმღერებს? მე მაინტერესებს ის. ის გვაინტერესებს ყველა ჩვენ ერთად. იმედი მაქვს რომ ბოლომდე მომის. რაც არ უნდა ქნას არ ვაჩერებთ. კარგი, დაიწყე. მადლობა. See the line the drum between the good and the bad. See the blind man shooting up the world. It's flying for the rain. პირველი გაჩერება წესით. არ არის გაჩერება. აბა! აი! ой, წა ეს არ არის ყველა ფერი კიდევ უნდა გადავიდეს. ალბომ შენ ყვაყოფილი ხარ? მე? ო ხო. ნუ არ შეშენ. ჯიგარია. არ მოგეწონა შენი კილოფ ეგრე? მე მომეწონე ძალიან მუსიკალური ხარ და მე მომეწონე. აში სტეფან. აი სიმკეთესია შენ, აი სამის ბაზარი. ისე რაც უფრო დიდხანს იდგები, სცენაზე ეს უფრო მეტხანს იქნება აქ, ასე რომ იყავი ცოტა ხანი. გამო, წავიდა, გამო. არ ვაპირებ არ ყოფნას. მე მოვდიოდი ხა შენს გამოსაყვანად, თუ კარგი არა შენ თვითონ გამოხარ. რა მოგეწონა სტეფანე, მითხარი? არა, არა, ხო, მუსიკალურია თვითონ თორე. ეს სიმღერა ნამდვილად და ეტაპზე რომელ მოსახვევში დაიწყეს? აი რაღაც დაიწყო ნორმალურად, უსმენო არ იყო, ხასიათში იყო, გერა ქონდა. იცი რა არის, მე მივცემდე შანსს, მე არ ვიტყვი რომ ეს იყო კარგი შესრულება, ეს იყო ცუდი შესრულება, მაგრამ აი რატო აძლევ შანსს? მას ერთი წამი რა, ეხლა ამდენი ადამიანები გავლენას ვერ მოახერხებ. ვერანაირად, იმიტომ რომ ის არის ჩემი გემონება, არის გემონება. მე არ ვამბობ რომ ეს ადამიანი იდეალურად ღერის ან ასე შე მუსიკალური ადამიანია. აქვს რაღაცა ის. ამიტომ მეუნები კის. მადლობა დიდი. ლელამ უკვე უთხრა კი. ლელა, გიორგი გაბრია, აი ეგრეო. სოფო. პირდაპირ გამოუშვი რაც გინდა რომ ვიცი. პირდაპირ ყოველგვარი
დაფილტროების და ერთიებების გარეშე. კარგი, მაშინ არა. მადლობა. ტორნიკა, ჩემ განხო ხვდები. ამ დროს ძალიან სიმპათიურია ისეთი დადებითი აურის მქონე ადამიანი ხარ, მაგრამ როდესაც ჩუმად ხარ და არ მღერი. აი, ხო, ეგრე რატომ ასწორებ გიწას? არა, ჩემი პროფესია ეგ არის. არა, მეგობრებთან ერთად იმღერე, არა, ანუ ხო ხვდები, მეგობრებთან ერთად რაღაცა ისა, მაგრამ ვერ დაგაიმედებთ ახლა რო, ნუ, დიდი მომავალი გაქვს. ჩვენ გაქვს სამი არა და ერთი კი ვერ გადადიხარ მომდენო ეხლა. კარგი, ძალიან. Yeah, cheese.